Mako Gomuri, Adamian, Roman Matstuali, Dakar, Gada, Squad, Hutmati, Adamian, Zahot, October, Spilisi, Sakal, Sasamatloshi, Dazar, Lebulis, Status, Sitruda, Sakal, Sasamatlom, Matthias Mutrona, Dag, Makopila, Manam, then Mindinare Sakmeb, the Kamf, Celebul Informatis, Mikhadis, Sasamatlom, Dazar, Lebuts, no, Shinaga Sakana, Samins, Samutsta, Shuditam, Shomel, Dam, Hot, Otri, Samokala, Copid. Sayes, Yuri Steve, Reosa, Jarazze, Sasamatloshi, Sauda, Dazar, Lebulabis, Uplebs, Dasha, Bulabis, Uplebs, Professor, Dazar, Lebulabar. Ფილენ ის შემოგვიერთდება ახლა Skype-ით ჩვენი სტუმარია გესმის ჩვენი რეზო. Да, ჩვენ ძალიან კარგი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხარ. დავიწყოთ პრინციპში პირველივე საკითხზე საუბარი. Დაზარალებული ხო მაკო გომური რა თქმა უნდა დაზარალებულია, მაგრამ რაღაც იურიდიულად ამ ტერმინს რაღაცა თავის შინაარსი აქვს. Რა არგუმენტები იყო წარმოდგენილი თქვენი მხრიდან სასამართლოზე და რატომ თვლიდით რომ მაკო გომური და სხვები ვის საქმეების განიხილებოდა 25-ში იმსახურებდნენ დაზარალებულების სტატუსს? Да, хитрен гаудиа, რომ თავი დავარ ჩართული ამ საქმეში, არა დაზარალებულს ვიცავთ, მიუხედავად იმისა რომ უნგრულსაც და თქმის არც ეს არ აქვს სტატუსი ოფიციალურად მიენიჭებული. Ამ პირებს ნამდვილად მიადგათ 2021 მისის ღამის დაზიანებები სხვადასხვა სიმძიმის. Მინიმუმ ეს მტკიცებულება, რომელიც ჰქონდა ჩვენ მხარეს, იზრდება შესაძლებლობას, რომ პირველ რიგში ზედამხედველ პროკურორს მიიღოს სწორი გადაწყვეტილება, შემდგომ უკვე რომ გავასაჩივეთ ამ პროკურორის გადაწყვეტილება ზემგომ პროკურორთან, ამ ზემგომ პროკურორს მიიღოს სწორი გადაწყვეტილება, თუმცა მოგვიწეს სასამართლოში ამ საქმის გასაჩივლება. Ბოლო იმედი იყო სასამართლო ამ ეტაპზე, გამოძიების ამ მონაკვეთში, რომ სასამართლოს მიენიჭა ჩვენთვის სტატუსი და შეუძლებოდა გასწავლოთ მასალებს, გადაწერა შესაბამისი მოტივირებული საჩივრები თუ განცხადებები, თუმცა მოსამართლემაც, სამწუხაროდ სასამართლომაც დაუსაბუთებელი გადაწყვეტა მიიღო თითქოს და აუცილებელია ეს დადგინდეს თუ რა დანაშაული არის ჩადენილი და რა მეთოდებით აქვს ამ პირებს მიყენებული ზიანი, თუმცა ჩვენი აზრით ზოგადად როგორც უნდა იყოს საპროცესო კანონმდებლობის მიხედვით კოდექსი ითხოვს რომ პირს დანაშაულით მიადგეს მორალური, ფიზიკური და მატერიალური ზიანი. Სახეზე არის არაერთი მატერიალური და ფიზიკური ზიანი, როგორც არის თუნდაც თვალის დაკარგვა, თუ სხვა ზიანი. ჩვენი კოლეგა ჟურნალისტი მათ შორის რომელსაც ხელი ჰქონდა, ხო, მოტეხილი. ანუ უნდა სხვადასხვა დაზიანება არის კი, ანუ როგორც ხელის მოტეხვა, ასე ვთქვა, ტყვეების მოხვედრა ჟურნალისტებისთვის, თუნდაც ერთ-ერთი ჟურნალისტი აქვს 12 ტყვეამდე ზურგში მოხვედრილი, ანუ რაიმე კანონიერი მოქმედებით ძალიან რთულია იმის წარმოადგენა თუ რომელი კანონიერი მოქმედებით მიადგათ ამ პირებს ზიანი. აი ეს ჩანს ზუსტად კადრები, დიახ, დაცხელული ზურგი ერთ-ერთი მომიტინგის დაშავებული არის და დაზარალებული არ არის, ძალიან საინტერესო ჟურნალისტია. თქვენ ჩაგბარდათ დღეს დასაბუთება და თქვენ საუბრობდით ასევე თქვენ თქვათ იცავდით დაზარალებულების უფლებებს, თუმცა მიიღეთ პასუხები თქვათ საწინააღმდეგო მხარის, მოწინააღმდეგე მხარის არგუმენტები ამ დასაბუთებაში რა ეწერა უფრო რთვათ რომ გუაცნოთ ეს შედეგი, ეს გადაწყვეტილება რის საფუძველზე დადგა და სასამართლომ რითი ხელმძღვანელა. Да, хуже, что чагба да гадацотелеба гушин да ам гадацотелебаში, ну, педапри гадакопиრებული არის ჩვენი საჩივარი, ну, ესე იწერება ზოგადად гадацотელების სასამართლოში და დაახლოებით ბოლო გვერდზე ხედავთ ერთადერთ ჩანაწერს, სადაც მოსამართლე ამობს, რომ თითქოს და დაზარალება ცნობისა და ბრალდებულა ცნობის სტანდარტი არის ერთი და იგივე და აუცილებელია ეს დადგინდეს. მოხდა თუ რა დანაშაული აპირების მიმა და კონკრეტულად რა დანაშაული მოხდა. Და სწორედ ამას უთითებთ ჩვენს რომ რაიმე კანონიერი ზემოქმედებით რომ პოლიციერს პირობითად რომ თქვა რომელიმე მიტინგზე თავსაც რომ ესხმოდეს პოლიციერს, პოლიცია უნდა გამოიყენოს შესაბამისი ზომა და არა პიროვნებას თვალე ამოთხაროს, თუნდაც ეს რეალობა ყოფილიყო, მაგრამ ჩვენ როგორც საპირისპირო რეალობა აბსოლუტურად მშვიდობია მომიტინგეებსა და ჟურნალისტებს მიადგათ საკმაოდ მძიმე ზიანი და მოსამართლე როგორც პროკურატურა არანაირად განმარტავენ. Ну, ფაქტობრივად ერთიანებას ამბობენ, რომ აუცილებელია საქმის დადგინდეს. Мохта თუ არა დანაშაული, ანუ არ არის სხვა მეტაბზე დანაშაული და რა დანაშაული არის ეს? Ან პირმა რომ მიიღოს დაზარალებული სტატუსი, უნდა ჩანდეს, რომ მოხდა დანაშაული და რა დანაშაული მოხდა. ხო, პარლამენტის დიახ, ზოგადად კოდექსი ამბობს, რომ პირი არის დაზარალებული, რომელსაც მიადგა დანაშაული ზიანი. თუმცა ეს არის დასაბუთებული ვარაუდის სტანდარტი, ანუ
ადამიანი გამოძიებელი და პროკურორი, ანუ სასამართლო, რომელსაც აქვს მტკიცებულებები, რომლითაც აი სპიონმა მივიდა აქციაზე, აქციაზე არაფერი აქციის გამართვამდე არაფერი არ ჭირდა. Უკვე დაშლის მომენტში მიიღო დაზიანება, სასწრაფო სამედიცინო დახმარება აღმოეჩინა, გადაყვანები იქნა სტაციონარში და სხვა სხვა კონტროლება ჩაუტარდა. ფაქტია, რომ ამ პიროვნებას ვიღაცა მიაყენა რაღაც დაზიანება. ეს არის განზრახი დანაშაული თუ გაუფრთხილებელი, ეს სხვა საკითხი არის, მაგრამ ის, რომ ამ პირს დანაშაულები გზით მიადგან, ამაზე დავა, ანუ ძალიან რთულია, ამიტომაც დასაბუთებულ პასუხს ფაქტობრივად ვეკუცია. შეიძლება გაჩნდეს კითხვა, თქვენ რასაც ბრძანებთ, სწორედ დადგენა, რაც შეიძლება ყოფილიყო, ადამიანი, რომელსაც 12 ტყვია, რეზინის ტყვია აქვს ზურგზე მიყენებული და ის იმყოფებოდა აქციაზე და ვთქვა, ამ ტყვიების ძირითადი გამოყენებელი, ვისაც რეალურად ეს ტყვია ჰქონდა, იყო შინაგან საქმეთა სამინისტრო, ანუ ამ შორის ვთქვა, მიზეზ შედეგობრივი კავშირის დადგენის დაყენებას ვთქვა, რა უშლიდა ხელს. შეიძლება იყოს თუ რაღაც პოლიტიკური მოტივებიც და ვთქვა, პოლიტიკური მდგენელიც ჰქონდეს ამ გადაწყვეტილებას, თქვენ როგორ ფიქრობთ? თუნდაც პირობითად რომ ვთქვა, ამ მნიშვნელობა არ აქვს ამ ეტაპზე დაძაბული ცნობისთვის, ვთქვა, სხვა მომხარეთაც. ანუ ფაქტია, რომ ადამიანს რაღაცა ზემოქმედებით მესამე პირმა მიაყენა დაზიანება და ეგ უკვე საკმარისი არის ამ ყველაფერთვის. რაც შეიძლება ამ უარს ფაქტობრივად შეება იმის თქმა, რომ მართლაც არ უნდა სახელმწიფოს, რა ვიცი, რატომღაც აღიაროს, რომ ამ ღამეს მისმა თანამშრომლებმა ძალას გადაამეტეს, თუ განზრახ გააკეთეს, ანუ ფაქტობრივად არ სურთ სახელმწიფოს, არ სურს, რომ პასუხისმგებლობა აიღოს ამ ღამეს ღამის მოვლენებზე და ამ ზიანზე, რომელიც მიაყენა ამ პირებს და არაძლევს ამ შესაბამი სტატუსს, ანუ სხვა ახსნას უბრალოდ ფაქტობრივად ეს პოულობთ, ანუ ასე შეიძლება იყოს. მეორე მხრივ, ჩვენ ხედავთ 67 შინაგან საქმეთა სამინისტროს 67 თანამშრომელი იყო ბოლო მონაცემით ცნობილი დაზარალებულად. რაღაცნაირი დისპროპორცია, სამჯერ 2.5-ჯერ ნაკლები პოლიციელი დაშავდა ამ აქციაზე ვიდრე სამოქალაქო პირები და 20-ჯერ მეტი პოლიციელია ცნობილი დაზარალებულად. ანუ როგორ ხდება დანაშაულის და დაზარალებულის სტატუსის მინიჭება, რა კრიტერიუმით ხდება? ისე რომ პოლიციელები ხდებიან და მაგალითად გოგო, რომელმაც თვალი დაკარგა, ვერ გახდება ამ სტატუსის მქონე და თუ აპირებთ თქვენ გასაჩივრებას, მაგალითად თუ ექვემდებარება საერთოდ ეს საკითხი გასაჩივრებას და მომდევნო ინსტანციებში თუ აპირებთ დავას? დიახ, რაც შეეხება სამართალდაცავების მხრიდან, რომ ამდენი დაზარალებული არის, ან მან შეება ერთი აზრი გამიშტეს, რომ პრიორიტეტულად ჩათვა რა, რატოღაც სახელმწიფო, რომ თქვა, სამართალდაცავებზე განხორციელებულ ძალებად უფრო სწრაფად გამოიძიე და უფრო მეტი საგამოძიე მოქმედება განახორციელა და რატო, ანუ მან ენდობა, რომ ნამდვილად დანაშაულით მიადგა ზიანი. რაც შეეხება უშუალოდ გასაჩივრებას, სამწუხაროდ ეს ორი ეტაპიანი არის, თქვა, გასაჩივრება, ეს არის პირველი ზემოქმედ პროკურორთან გასაჩივრება, შემდგომ სასამართლოში. სასამართლოს ეს განჩინება არ საჩივდება. აქედან გამომდინარე, უნდა დავეროდო ჩვენ გამოძიების მსვლელობას და შემდგომ კვლავ გავიაროთ, თუ კი ვარ გეუბნება პროკურატურა დაზარალებულის ცნობაზე, კვლავ ეს ეტაპები უნდა გავიაროთ. რაც შეეხება უშუალოდ ქვეყნის გარეთ, თქვათ, რა ინსტრუმენტებიც არსებობს, არ გამორიცხავთ და სავარაუდოდ გამოძიების, თქვათ, გაჭიანურების ნაწილში და სტატუსის არ მინიჭების და ამ ნაწილებში მიმართოთ ადამიანს უფრებათა ევროპულ სასამართლოსაც. რეზო, ერთ კითხვასაც დავსვავთ მაშინ, სანამ დაგემშვიდობებით, რომ შევაჯამოთ ეს ყველაფერი, რაზეც ჩვენ ახლა საუბრობდით, რომ თქვენ ახსენეთ გაჭიანურებული გამოძიება. მიუხედავად დაზარალებული სტატუსის, ქონა არ ქონისა, ექნება თუ არა მაგალითად მაკო გომურს დაზარალებული სტატუსი, როგორ ველითრო პროცესები გაგრძელდება და დაზარალებული სტატუსის გარეშე თუა შესაძლებელი დაშავებული პირების ინტერესების დაცვა ამ ეტაპზე, სანამ სტრასბურგში თუ წავიღებთ ამ საქმეს, ბუნებრივია შეიძლება 2 წელი გაიწელოს, ხო, ეგ პროცესი და ახლა თუ არის შესაძლებელი მათი ინტერესების დაცვა ადგილობრივ დონეზე, თუნდაც დაზარალებული სტატუსის გარეშე? რა შეიძლება დაზარალებული სტატუს, ანუ ეგ იძლევა უმთავრეს უფლებას, რომ სრულყოფილად გავესწროთ მასალებს, ანუ მე როგორც ადვოკატი ამ ადამიანს, ვინც არის დაზარალებული, შემდეგ მივიდე მასალებს გავესწრო, მოვინიშნო რა ხარბეზები არის, დავწერო მოტივირებული განცხადება პროკურორზე, რომ ჩააწერო სხვადასხვა საგამოძიე მოქმედებები, აქედან გამომდინარე სისხლის სამართლის ნაწილში ჩვენ ჩემმა ის უფლება, რომ დაველოდოთ, ასე ვთქვათ, ბრმად, რა საკეთის გამოძიება აქვს, ავიცოდეთ რა რეალობა არის შიგნით და პერიოდულად თავი შევახსენოთ, მივწეროთ, რომ დაზარალებული სანუმე
ხელი გავასაჩიო და იმედი ვიქონით რომ მერე მაინც მივახდოთ ამ შედეგს და ასევე შესაძლებელია ზოგადად თქვათ სახელმწიფოს ედავოს მოხარაკე რომელსაც მიადგა იმ ღამეს ზიანი ეს უკვე თქვათ ადმინისტრაციული წესით იმ ზიანს რომელიც მას მიადგა სახელმწიფოსგან ნუ ეს უკვე სხვა ნაწილია სხვა დავა არის რაც შეეხება სისხლის სამართლებრივი რჩება ისევ და ისევ დავრდოთ გამოძიებას რევას ერთი კითხვა ძალიან მოკლე სწორედ მასალებთან წვდომა და თქვათ სხვა პროცესუალურ საკითხებთან წვდომა არის ძალიან მნიშვნელოვანი თქვათ უფლებადამცველისთვის და ზოგადად საზოგადოებისთვის თქვენი აზრით თქვათ სახელმწიფო ასე გაჭიანურებით მახაზმაც ახსენა ჩვენ დასაწყისშიც ვახსენეთ რომ გაჭიანურებით დროის გაყვანით ხშირად ხდება რომ შეიძლება ძალიან ცუდად მოქმედებდეს ადამიანებზე მათთვის სტრესული იყოს ეს ხომ არ არის ერთგვარი აი ამ მასალების მიმალვის თაროზე შემოდების ან თუნდაც ერთი ამბის სხვა ამბით გადაფარვის მცდელობა თქვენ როგორ ფიქრობთ რა ვადამდე შეიძლება ეს პროცესები გაგრძელდეს დიახ, ხან ვერაფერს გამოურიცხავთ, რა თქმა უნდა, ანუ თავი უფლება არის ეს, რომ მასალებს ვეცნობი და შემიძლია ნამდვილად შევამჩნიოს ხარვეზები, რაც არის გამოძიებაში. აქედან გამომდინარე, პირველი ეჭვი ჩნდება, რა თქმა უნდა, იმაზე, რომ ახალ საქმესთან ცდომა არ მაქვს, ანუ ის უყოფილი საქმესთან ცდომა რაც არის შეგროვებული, არ ვიცი თუ რამდენად არის, ვთქვათ, დათვალიერებული უყოფილად ის ვიდეომასა, რომელშიც შეიძლება ჩანდეს თუნდაც, ვთქვათ, მაკოგომური ან ვთქვათ, სხვა დაზარალებული, ხო? აქედან გამომდინარე, გამოძიებული რომ მე დაიჭიროს საჩივაი რომ სწופა დაიძიებს. ანუ შეგვეძლება უკვე დაზრებული სტატუსებს აღქმება, უფრო აქტიური ვიყო, ჩვენ მივაწვე უფრო აქტიურად რაღაც ინფორმაცია გამოძიებას რომ პირობიჭად რაღაც ადგილი უფრო კეთსა დაათვალიროს, ვიღაც მოწმე კიდე გამოკითხოს და ამ ეტაპზე კიდე ჩვენთვის ფაქტობრივად უცნობი არის გარდა იმისა, რაშიც ჩვენ ვიღებთ მონაწილეობას, თუნდაც ამ გამოკითხებზე მისვლას, თუნდაც რაღაც ინფორმაციის მიწოდებაში, სხვა რაიმე ინფორმაცია ჩვენთვის არის უცნობი. ისტორია რობა არის. დიახ, რეზო, ძალიან დიდი მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის, იმისთვის რომ უფრო სწორად გაგოცანით აქრო საკითხის მასალები, რევაზ აჭარაძე, საიეს იურისტი იყო ჩვენი გაცემის სტუმარი.